ესეც იყო ხელისუფლება. ხელისუფლება თვითონ, იმ დროშას წვავდა ხელისუფლება. როგორც ლაშამთქო და როგორც ვიმეორებთ უკვე მრავალი წელია, არანაირი ალტ-ინფო ცალკე არ არსებობს და არანაირი აი ეს ვისაც პოლიცია ხელს არ უშლის, ის არის სახელმწიფოს ნაწილი. ამ შემთხვევაში სახელმწიფო არის ბიძინა ივანიშვილი. ეს ყველა მე აი ეს ვიდეო წარმოვიდგინოთ ხოლმე ასეთი კითხვა რომ გაგვიჩნდება, რომ რატომ გვცემს პოლიცია ჩვენ და იმათ რატომ არ უშლის, რომ ველურები თიქცევიან შუა რუსთაველზე, ხო? წარმოვიდგინოთ ხოლმე ის პატარა ვიდეო, სადაც ბიძინა ივანიშვილი ამბობს, მე პატარა ტრიუკი გავაკეთე. აი ამ პატარა ტრიუკის ფარგლებში ვცხოვრობთ. ჩვენ რო იყავს ცოტა ხალხის ძალა, ცოტა ალტ-ინფო, ცოტა კობახიძე, იქ მერე ჭორს გაარცელებს, რომ სინამდვილეში ღარიბაშვილი და წულუკიანი ერთმანეთს არ ელაპარაკებენ, ვიქტორ ქეფიანი წავიდა, ის მოვიდა, რაღაც როტაციები. Ну, ავიტკიებთ ამით თავს. ეს ყველაფერი არის ბიძინა ივანიშვილი. და შესაბამისად ერთმანეთს ისე ძალიან ვერ დაარბევენ, როგორც ჩვენ დაგვარბევენ, იმიტომ რომ ერთმანეთის წრები არ არიან ამ ეტაპზე სამწუხაროდ. ამ კაცმა მოახდინა ყველაფრის დისკრედიტაცია პრეზიდენტის ინსტიტუტით, როგორ ექცევა ყოფილ პრეზიდენტს და როგორ ექცევა თუნდაც ახლანდელს. ყოფილს ფიზიკურად, ახლანდელს შეურაცხყოფას აყენებს, ხო? როგორ ექცევა პოლიციას, რა დაქცია? მთელი პოლიცია შარშანწი ერთ შეშის გადატანას დარაჯობდა და ახლა სამშობლოს მტრებს იცავს სამშობლოს მართლა გასაოცარი ამბავია ქეთი აი ორი დღის განმავლობაში 8 ეკიპაჟი დამძდევდა ტელეფონებით აი ესე და ნუ აი საოცარი სანახაობა იყო რა საფრთხეს წარმოადგენდი ხო აი რითი არიან დაკავებულები 78 იდიოტს იცავდნენ საღი აზრისგან აი ეს არის მათი მოვალეობა და ეს ამ ინსტიტუციას დამართა ბიძინა ივანიშვილმა. ის არის დღეს ჩვენ ძალიან ბევრ დასკვნაში უკვე ჩაწერო მიტაცებულ სახელმწიფოში ვცხოვრობთ. ეს ევროპარლამენტარები გაკვირვებული მაგათანაც მაქვს ეს კითხვა, რომ გაკვირვებულები რო არიან, რომ რანაირად ხდება, რომ ხალხი ქუჩაში დგას და ხელისუფლება სხვა რაღაცას ლაპარაკობს, არ სინქრონდება ეს. როგორ და არ უნდა არჩევნები რომ გააყალბეს, უფრო ალბათ კაფიოთ უნდა თქმულიყო, რომ ეს ხელისუფლება არ არის საქართველოს მოსახლეობის უმეტესობის არჩევანი, შეიძლება 90% არ იყოს, მაგრამ მათი ხელისუფლების, ანუ ბიძინა ივანიშვილის ინტერესები, ხალხის ინტერესებს არ ემთხვევა და რამდენჯერ გამოჩნდა ეს? შარშან 24 თებერვალს ხო გამოჩნდა. გამოვიდა ღარიბაშვილი და უნდა ჩაუბარდეთ რუსეთსო, გამოვიდა ხალხი და უთხრა არა ვართ უკრაინის მხარეს. გამოვიდა ზელენსკი, მიმართა ყველგან ჩაერთო პარლამენტში, კონგრესში, პრეზიდენტებს შეხვდა, ჩვენთან რაღაც მიტინგზე ჩაერთო. იმიტომ რომ დღეს საქართველოს ნამუს წმენს პირველ რიგში უკრაინაში მებრძოლი ქართველობა და მეორე რიგში ჩვენ ხალხი, რომელიც სიგნალს აგზავნის, რომ არ ვეთანხმებით ჩვენ ამ კაცს, არ ვართ რუსეთის ვასალები. ამიტომ რატომ არ რას დარაჯობენ იქ? შენგან იცავენ პირობითად, შენგან იცავენ ქვეყნის მოღალატე.